ჯამში ამ წუთის მდგომარეობით 13 ოჯახია განთავსებული სასტუმროში. პირველადი დათვალიერება შედგა, ცალსახა და უკვე თვალითაც ხილული, რომ სახურავი სრულად არის განადგურებული, სახურავთან დაკავშირებით უკვე აზომვით სამუშაოები დაიწყო და მუნიციპალიტეტი უახლოეს პერიოდში უზრუნველყოფს სახურავის რეაბილიტაციის სამუშაოების, როგორც საპროექტო, ასევე სამუშაოების შესყიდვის პროცედურებს. ახლა რაც შეეხება უშუალოდ ბინა ერთეულების მდგომარეობას, ორი ბინა არის მნიშვნელოვნად დაზიანებული, ხოლო დაახლოებით კორპუსის 30-35% სხვადასხვა ხარისხის დაზიანებები აქვს, რომელიც ვფიქრობ ბოლომდე მათი დაზიანება ბოლომდე რამოდენიმე დღეში გამოჩნდება. პირველ რიგში მას შემდეგ, რაც დადგინდება ზარალის მოცულობა, შემდეგ უკვე მოხდება მშელობა იმაზე, თუ რა ფორმით მოხდება აღნიშნულ მოსახლეებზე დახმარების გაწევა.